მოგესალმებით ამ კორონავირუსის დროს ყველაზე სწორი და მართებული ქცევა ჩვენგან არის სახში დარჩენა და მინიმალური სოციალური კონტაქტი, რომ შევანელოთ ვირუსის გავრცელება ყველა მეტად და მეტი პასუხისმგებლობა გამოვავლოთ. თუმცა სახში ჯდომა ერთია, მაგრამ ფაქტია, ჭამა გვჭირდება ყველას და ამ ყველაფრისთვის ფული ციდან არ ჩამოფრინდება, რა თქმა უნდა. ჩვენი სამოქალაქო მოძრაობის ეკონომიკური გუნდის შეთავაზებაა, რომ საპენსიო ფონდში აკუმულირებული თანხა უკან დაუბრუნდეთ კონკრეტულ ადამიანებს. მაგალითად ავიღოთ ერთი ახალგაზრდა ოჯახი, 35 წლის ქმარი კაცი და 32 წლის ცოლი მეუღლე, რომლებსაც აქვთ საშუალოდ 500-500 ლარი შემოსავალი. იმის რომ 500 ლარი ხელზე აიღონ, 625 ლარი უნდა დაერიცხოთ და ამ 625 ლარიდან ისინი 2%-ს რიცხავდნენ საპენსიო ფონდში, 2%-ს მათი დამქირავებელი კომპანია რიცხავდა და ამ ყველაფერს ზემოდან კიდევ 2% სახელმწიფო ამატებდა. აი ასეთ ოჯახს ჯამში საპენსიო ფონდში დაგროვილი 900 ლარი საშუალოდ. რა თქმა უნდა, 900 ლარი არ არის ძალიან დიდი თანხა, მაგრამ არც 1 და 2 ლარი არ არის. და მოდით ახლა შევხედოთ დღევანდელ რეალობას. რა მნიშვნელობა აქვს შენ ფიზიკური მდგომარეობის და ასაკის გამო ვერ იმუშავებ თუ დღევანდელ ვითარებაში, როდესაც ჯანიც გაქვს, ღონეც გაქვს, მაგრამ ვერ ახერხებ მუშაობას. რაში დაეხმარება ოჯახებს? ინტერნეტის გადასახადში, კომუნალური გადასახადების რამდენიმე თვის გადახდაში და რაღაც რაოდენობით პროდუქტების რეზერვის შექმნაში და პროდუქტების შესყიდვაში. დღეს არ არის გარჩევა იმის, ვინ ოპოზიციაშია, ვინ ხელისუფლებაშია, ვინ აიდან კორონავირუსი არ გვარჩევს და არ გყობს ასე. შესაბამისად, მეც და სამოქალაქო მოძრაობაც ვართ ღრმად დარწმუნებულები, რომ ჩვენ შევძლებთ ერთმანეთის ყურისგდებით, ერთმანეთში მხარში დგომით დავძლიოთ კორონავირუსი და რომ ქვეყანა ამ კრიზისიდან ნაბიჯ-ნაბიჯ გამოვიყოთ. Thank you.